ამ ქვეყანაში წავწყვიტოთ ეს ყველაფერი. ყველაფერი ჩვენი საქმეა. 90-იანებში ოჯახის შიმშილის გახსნა ჩვენი საქმეა. ემიგრანტი ესტონეთიდან. გერმანიაში. საბერძნეთიდან. გერმანია. ემიგრაციაში წასვლა და იქიდან საქართველოში ფულის გამოგზავნა ჩვენი საქმეა. ბავშვების დაბანა, დავარცხნა, დაძინება, გაღვიძება, კვება, აცრა, ბაღი, სკოლა, დაბადების დღის აღნიშვნა და თავად დაბადება ჩვენი საქმეა. გარეთ მუშაობის შემდეგ სახლში მუშაობა ვისი საქმეა? ჩვენი საქმეა. სწავლება მარტივი თუ რთული გაკვეთილების. სხვებზე ზრუნვა მაშინაც კი, როცა შენ თვითონ ხარ მოსავლელი, ჩვენი საქმეა. გამოსავალის პოვნა გამოუვალი მდგომარეობიდან ჩვენი საქმეა. კარგი. იმის კეთება, რისი კეთებაც მართლა გინდა, იმის მტკიცება, რომ მართლა გესმის, იმის მიღწევა, რომ მოგისმინონ, ჩვენი საქმეა. მეფობა და დედოფლობა, პრინციპულობა და გულკეთილობა. მგონია და ეხლა გაიგო. უფროსების გეშინია? დაცვა და თავდაცვა ჩვენი საქმეა. ყველაფრის გაკეთება, რაც კი შესაძლებელია. თავდაუზოგავად შრომა, ჩვენი დროის სხვისთვის დათმობა, ათას სხვადასხვა ფრონტზე ბრძოლა და თან სიმშვიდის შენარჩუნება. ჩვენი საქმეა. როცა ამ ქვეყნის ახალი თაობის გაზრდაც და ამ ქვეყნის ძველ თაობაზე ზრუნვაც ჩვენი საქმეა, მაშინ მთელი ეს ქვეყანაც პირველ რიგში ჩვენი საქმეა. საქართველოში ამომრჩეველთა უმრავლესობა ქალია. შესაბამისად, არჩევნები ქალების მთავარი საქმეა.